სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების შეფასებით წინა თვესთან შედარებით საარჩევნო გარემო უფრო მეტად დამძიმდა. ასეთია წინასაარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით ორგანიზაციის შეფასება. როგორც ანგარიშის პრეზენტაციაზე ორგანიზაციის თავმჯდომარე ნინო ლომჯარიამ განაცხადა, საანგარიშო პერიოდში, რომელიც 4 მაისიდან 4 ივნისამდე დროს მოიცავდა, გაცილებით მეტი ხარვეზისა და დარღვევის ფაქტი დაფიქსირდა, ვიდრე წინათვის მონიტორინგის პერიოდში. სამართლიანი არჩევნების დაკვირვებით მონიტორინგის პერიოდში პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან გათავისუფლების 10 მუქარისა და ზეწოლის 9 პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშწორების 2 ჟურნალისტებისთვის საქმიანობის ხელშეშლის 4 საადამკვირვებლო ორგანიზაციის საქმიანობის ხელშეშლის 2 და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების 6 შემთხვევა დაფიქსირდა. ანგარიში ასევე მოიცავს ინფორმაციას კონტროლის პალატის საქმიანობაზე. საანგარიშო პერიოდში სამართლიანი არჩევნების დაკვირვებით მონიტორინგის პერიოდში დაფიქსირდა სავარაუდოდ პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან გათავისუფლების 10 შემთხვევა, მუქარისა და ზეწოლის 9 შემთხვევა, პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშწორების 2 შემთხვევა, ჟურნალისტებისათვის საქმიანობის ხელშეშლის 4 შემთხვევა, არასამთავრობო ორგანიზაციის საადამკვირვებლო საქმიანობის ხელშეშლის 2 და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების 6 შემთხვევა. ჩვენს ანგარიში გვაქვს სერიოზული შეკითხვები ამ გადაწყვეტილებების სამართლიანობასთან დაკავშირებით და ვთვლით, რომ ეს პროცესები არ დასრულებულა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ის ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს, გვაძლევს იმის საშუალებას, ვივარაუდოთ, რომ მთელი რიგი საკითხები და ბრალდებები არ არის სათანადოდ დასაბუთებული. ხშირ შემთხვევაში ფაქტები ურთიერთგამომრიცხავია ან არ ეყრდნობა რეალურ ფაქტობრივ გარემოებებს.